ვთქვათ, ავკრიფეთ რაიმე ინგლისური ან რუსული ტექსტი და აღმოჩნდა, რომ წინადადებები დიდი ასოებით არ დაგვიწყია, ან უბრალოდ გვინდა ტექსტი სულ დიდი ასოებით იყოს აკრეფილი. ამ შემთხვევაში Word-ი გვთავაზობს რეგისტრის შეცვლის რამდენიმე ვარიანტს. მოვნიშნოთ ტექსტი და Format მენიუდან ავირჩიოთ ბრძანება Change Case. Sentence Case ოფციით წინადადებები დაიწყება დიდი ასოებით. Lowercase ოფციით კი ტექსტი დაიწერება სულ პატარა ასოებით. Uppercase პირიქით დაწერს სულ დიდი ასოებით. Title case ოფციით ყველა სიტყვა დაიწყება დიდი ასოებით. და ბოლოს, Toggle case ოფციით შეიძლება რეგისტრის შებრუნება, ანუ პატარა ასოები შეიცვლება დიდი ასოებით და პირიქით.